საქართველოს ეროვნულ საკალათბურთო ლიგაში პლეიოფის მატჩები დაიწყო. ჩემპიონობისთვის ამაძიებელი გუნდებიდან გურჯაანის დელტა ერთ-ერთია, რომელიც არსებობის ისტორიაში ნანატრი ტიტულის მოპოვებას პირველად შეეცდება. გადამწყვეტი შეხვედრების ჩასატარებლად კლუბმა ინტენსიური მზადება გურჯაანში გაიარა. მენეჯერის დათო ფიროშვილის თქმით, ყველა კალათბურთელი სრულ მზადყოფნაში არათა მეტოქის გორის ივერიონის ბარიერი დაძლიოს და შემდეგ ეტაპზე გავიდეს. შეგახსენებთ, რომ საქართველოს თასის გათამაშებიდან გურჯაანის დელტა სწორედ ივერიონთან განცდილი მარცხის გამო ნაადრევად გამოეთიშა ასპარეზობას. დასრულდა სუპერლიგის გათამაშების მეორე წრეც. აქედან გამომდინარე იწყება უკვე პლეიოფები, დასკვნითი ეტაპები. ჩვენმა ბიჭებმა ჩაატარეს ეს პირველი და მეორე ძალიან კარგად გავილით სამეულში. აქედან გამომდინარე გვაქვს მოედნის უპირატესობა და ჩვენ უმასპინძლებთ გორის ივერიონს, რომელიც ძალიან კარგი გუნდია, მაგრამ აუცილებლად მოსაგებები გვაქვს ჩვენ კედლებში მაინც თამაში. მინდა გურჯაანელებს მოგიწოდოთ, რომ დაესწროთ ამ თამაშს, ხარი და უჭიროთ ჩვენ გუნდს და ჩვენ ბიჭებს უსურებთ გამარჯვებას. იმედია მივახცეთ წარმატებას, რაც ძალიან გაახარებს ელ გურჯაანს.